მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოში ფრაქცია ქართული უცნების შეფრის მსურველთა შემადგენლობა შეიცვალა. ახალ ფრაქციას ლევა ნინიძის ნაცვლად თემურ სალუფაძე ხელმძღვანელებს. Თავდაპირველი განაცხადი ახალი ფრაქციის შექმნასთან დაკავშირებით 19 ოქტომბერს უმრავლესობიდან წამოსულმა დეპუტატებმა ლევან ნინიძემ, დათო მდინარაძემ და ილია ფორჩხიძემ გააკეთეს. Ფრაქციის თავმჯდომარედ მაშინ ლევან ნინიძე მოიაზრებოდა. Როგორც საკრებულოს სამანდატო საპროცედურო კომისიის თავმჯდომარემ პეტრე სალუქვაძემ გითხრა, ნინიძემ თავისი განცხადება საპროცედურო კომისიის შეკრებამდე განცხადების შეტანიდან მესამე დღეს უკანვე გაიტანა. Dacă ჩვენი უფლებამოსილება არის, რომ სამ დღეში უნდა განვიხილოთ აუცილებლად ეს მოთხოვნა ფრაქციის შექმნაზე, მაგრამ ფრაქციის შექმნის საკითხის გადაწყვეტამდე შემოვიდა დავით დინარაძის ერთ-ერთი მსურველის და ლევან ნინიძის განცხადებები იმის შესახებ, რომ არ მისცემოდა მაგათ განცხადებას სრულობა, შესაბამისად არ ჰქონდათ ფრაქციის შექმნის სურვილი. Gucci საკრებულოში ოპოზიციონერი დეპუტატის თემურ სალუქვაძის განცხადება შევიდა, რომელიც ახალი ფრაქციის დამტკიცებას ითხოვდა. Ხელსაწერს თემურ სალუქვაძე, ლევან ნინიძე, დავით დინარაძე მაგაც აფიქსირებენ, რომ სურვილი აქვს შექმნა ფრაქცია ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება, ესეთი სახელწოდებით განცხადებას თვითმმართველობის შესახებ ორგანული კანონის თანახმად დაორთეს ფრაქციის წესდება, შესაბამისად მათი მოთხოვნა ამ ეტაპზე შემიძლია გითხრათ, რომ პროცედურულად გამართულია. Ახალი ფრაქციის დამტკიცებაზე სამანდატო საპროცედურო კომისია ხვალი მსჯელებს. Ტოტალიზატორი, სამორინე, ვისთვის ბიზნესი და ვისთვის საფრთხის შემცველი რეალობა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Მსგავსი ტიპის სათამაშო დაწესებულებები, როგორიცაა სამორინე, ტოტალიზატორი თუ სლოტ კლუბები, ისევე როგორც სხვადასხვა ქვეყნებში არც საქართველოს კანონმდებლობით იკრძალება. Მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ბიუჯეტში მისგან გარკვეული რაოდენობის თანხა შედის, ბევრ მათგანს ლიცენზია შეუწყდა და დაიხურა. Სათამაშო აპარატებით მსგავსად მამაკაცებისა, როგორც აღმოჩნდა, ქალბატონებით სიამოვნებით სარგებლობენ. Რას ფიქრობენ და რა აზრი აქვთ ამაზე საზოგადოებას, ჩვენ მათგან საკმაოდ კრიტიკული აზრი მოვისმინეთ. Ხალხი როცა გაჭირვებულია რაღაცა, ხო? Unda ro ori capigi ragaza gangetos modis sa canero chakaros ragaza da uprometi moigos magram argam modis ho umete sat tsagebulir cheba adamiani qvelaze gaqvebuli khalkhi qvelaze gaqvebuli imimedit ro bolo kapikeb shagdebs ikneba ame viqido tsqaltsagebuli khals mikonda ar sheidleba sheikhede chignit rambabe kali katsi didi patava akidan gamosuls adamianis sakhiaba წინს ბავშვები არ კითხულობს, დილით ადგებიან, მოდიან ოზურგეთში და სამი ხვალ ტოტალიზატორში სამი ხვალ იქ მივდივარ და მე მგონი, რომ ეს არ არის ამის გარდა, ეს მოგონილია თაღლითობისათვის ხალხის გასაფრთხნელად რა. ძალიან ბევრი ახალგაზრდები გაფუჭდნენ მაგის კლუბზე და თითქმის გაკოტრდნენ. მომავალთობა გააფუჭა ამ ტოტალიზატორებმა. თუ კი ვინმე გამოჩნდება ისეთი, რომ am gândit să facem asta, dar nu am văzut unde ar trebui să fie. Unde ar trebui să fie controlul? Dar sunt business-uri, sunt atâtea sahelba, dar sunt business-uri, sunt ciocolat. Economist Ilevan Chaizetul Isrom, Agnișnul business-ii s-a tuit sacrzalua, are amagram carco ulișez cu două bistate se basa cirua. Misim o să zrebit teritoria sa dat sa tamașo dat se bule ba ikne baganta se bule ca srad undagani sa zgros. Ახალგაზ და ეროვნის ჩვიდმე თრამეც ხრამეც ის არიან, ჯერ კიდევ გაუთვითცნობიერებელი არიან, თუ საით მიდიან და რა პრობლემებს ქნის, ფინანსურ პრობლემებს და შემდეგ ეს ფინანსური პრობლემა შესაძლებელია კრიმინალისტშიც კი გადაიზარდოს. ყოფილა ესეთ შემთხვევები და მრავლად ყოფილა. პირველი მოსაზრება არ უნდა არსებობს ქალაქის ცენტრში ეს ტოტალიზატორი, რომ ყველასათვის ხელმისაწვდომი საკმარისია, ნუ ქალაქ გარეთ არსებობდეს ესეთი. ახლა რაც შეეხება მაგათ შეზღუდვას, გადასახადები ნამდვილად უნდა იყოს მნიშვნელოვანი, მაგრამ ისეთიც არ არის სულ დაიხუროს, იმიტომ რომ ბიზნესი არის, მაგრამ დიდი წილი უნდა ქონდეს, შექონდეს უნდა დიდი წილი ჩვენს ბიუჯეტში. მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ასეთი ტიპის დაახლოებით 30-მდე დაწესებულება მოქმედებდა. დღესდღეობით კი მათგან მხოლოდ 5 ფუნქციონირებს. როგორც ტოტალიზატორისა და სლოტ კლუბის ხელმძღვანელებმა აღნიშნეს, ისინი კანონის ყოველგვარი დაცვით მოქმედებენ. 2011-ში უკვე გახდა 100,000 ლიცენზია. ხო და ამის გამო ძალიან ბევრმა კონკურენციას ვეღარ გაუძლო და დაიხურა. Ну, ახლა ამჟამად არის 3, თვითონ მოქმედი არის 3, იმორს ეწურება ლიცენზია დეკემბრის ბოლოს და მოგონ ჩვენ გვაქვს მარტის ბოლომდე. საერთოდ დიდი ხნის გამოცდილება გვაქვს. თავიდანვე ვმუშაობთ, მაგრამ ამ ადგილზე 10 თვეა ვმუშაობთ. Კიდევ 2 თვე გვაქვს დარჩენილი ლიცენზია. შეიძლება რაც კანონით არის დაშვებული, ყველაფერი. Აქ ხალხიც არის დასაქმებული.
მუშაობენ, თანამშრომლები არიან. Დაუჯერს თუ არა ახალი პარლამენტი მხარს სათამაშო ბიზნესის აკრძალვას, ან დაუწესებს თუ არა მას გარკვეულ შეზღუდვებს, ეს საკანონმდებლო ორგანოს გადასაწყვეტია. Თუმცა ერთი რამ ნათელია, აღნიშნულ ბიზნესს ჩარჩოებში მოქცევა სჭირდება, რომ ამით საზოგადოებას ნაკლები პრობლემა შეექმნას. Ოლიმპიური კომიტეტის სპორტული კომპლექსი დასრულებულ სახეს წლის ბოლოს მიიღებს. Ადგილობრივი თვითმმართველობის გადაწყვეტილებით რამდენიმე თვეა საფუძველი ჩაეყარა იდეას ოლიმპიური კომიტეტის სპორტული კომპლექსის შექმნის შესახებ. Როგორც გაირკვა რუსთაველის 28 ნომერში საპროექტო წინადადებების გათვალისწინებით ერთსართულიანი შენობის მშენებლობა, რომელსაც შეპესე ფიროსმანი ახორციელებს, ამ ეტაპისთვის შეჩერებულია. Სპორტის განვითარების დროებით შემოვიშვა თავის სპორტის სასახლეში და დღეს ამჟამად აქ ვიმყოფებით, ვიდრე გაკეთდება სპორტის ის ჩვენი ოლიმპიური სახლი. ოლიმპიურ სახლში იქნება პირველ რიგში გაკეთებული და შემოვა ჩვენთან სხვადასხვა სპორტის სახეობები, კერძოდ ძლეოსნობა, კრივი. ერთსართულიან შენობაში იგეგმება საცურაო აუზის, ფიტნეს დარბაზის, მასაჟის ოთახის, საუნას და კრივის დარბაზის მოწყობა. სასპორტო სკოლის დირექტორის განცხადებით, კომფორტული გარემო ყველა სპორტსმენისთვის წინსვლის საფუძველი გახდება. ეს იქნება მართლაც კომფორტული გარემო, როგორც უკვე სასპორტო სკოლა შეექმნა და აქედან გამომდინარე ფაქტიურად რამოდენიმე სპორტის სახეობა იქნება ძალიან ის კარგ პირობებში. Და ვიმედოვნებთ, რომ ალბათ იმ წლის დასაწყისში აი ამ ობიექტზე მოუწევს სასპორტო სკოლის კრივის, ტაიკვანდოსა და ძალოსნობის სექციის მოსწავლეების გადასვლას აი ამ საუკეთესო გარემოში. რუსთაველის 28 ნომერში მისულებს იქვე მცხოვრები მოსახლე გამოგვეხმაურა, რომელიც სამეზობლო მიმდინებთან დაკავშირებულმა პრობლემებმა შეაწუხა. შენობა არის დაწყებული და არის მიდგმული პირდაპირ ჩვენ პირად ღობეზე, იქეთად და აქეთაც. ხო უნდა იყოს რაღაცა, ან სახლიდან დაცილება ხო უნდა ქონდეს შენობას, არა? ხანძარით რამე რო გაჩნდეს მისადგომი და მოსადგომი ხო უნდა იყოს, არა? ამაში არის ძირითადი პრობლემა. კითხვებზე პასუხები არქიტექტორმა და სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის უფროსმა გაგვწეს. თქმა უნდა, ჩვენ ანუ სამეზობლო მიჯნებთან მიმართებაში მაქსიმალს ვცდილობ და შეიძლება შემდეგ რაღაცა კორექტირება შენელობისთვის კიდევ შეიცვალოს რამე, მაგრამ ამ ეტაპზე პროექტის მიხედვით ჩვენ არანაირად არ ბეხეებით სამეზობლო მიჯნებს, მით უმეტეს სახლებს, საცხოვრებო სახლებს, რა თქმა უნდა, თავიდანვე ქონდა აღებული გეოლოგიური დასკვნა, ჩატარებული კონსტრუქციული დასკვნა, რის შემდეგაც მომზადდა, რა თქმა უნდა, პროექტი. პირველ რიგში ეს იყო პირველი ეტაპი, იმიტომ რომ გვაინტერესებდა გრუნტი და ასე შემდეგ ჩვეულებრივ ნორმატიული სამშენებლო ნორმატივები ეს. ანუ რაც გულისხმობს იმას, რომ ვქოთ უსაფრთხოება იყოს დაცული მომიჯნავე და მოსაზღვრე ტერიტორიებზე არსებული სახლებთან მიმართებაში. ამიტომ ამ ყველაფერს ჩვენ ამ პროექტით ნამდვილად ვიცავთ. ინფრასტრუქტურული სამუშაოები მალე გაგრძელდება. სამუშაოების პირველი ეტაპის დასრულება ნოემბრის ბოლოს იგეგმება. გამოშვების დასასრულს ამინდის ლიბნოს გურიის რეგიონში ჩემი კოლეგა ნათია მუქერია გაგვაცნობს. მიესალმები ჩვენს მაყურებელს და გთავაზობთ ჩვენს რეგიონში მოსალოდნელ ხვანდელი დღის ამინდის პროგნოზს. რეგიონის მასშტაბით ნალექიანი ამინდი არის სხვადასხვა ნავარაუდები. ზურგეთში იქნება წვიმა, ჰერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 22 გრადუსი, ხოლო მინიმალური იქნება 12. იქორალებს სამხრეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი შედარებით ცივი ჰაერის მასალანსკუთში, ასევე იწვიმებს. დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა აქ დაფიქსირდება 25 გრადუსი, ხოლო ღამით იქნება 15 გრადუსი. იქორალებს ასევე სამხრეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი შედარებით ცივი ჰაერის მასაჩვენ ხატორში, ისევე როგორც ოზურგეთში და ლანჩხუთში, აქაც იქნება წვიმა. დღე-ღამის განმავლობაში კი ტემპერატურა დაფიქსირდება 22-14 გრადუსი. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. დღესთვის სულ ეს იყო, გმადლობთ, რომ ჩვენთან ხართ და გვეყურებთ. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგვაცნო. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. ჩვენ ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. კარგად ბრძანდებოდეთ.